სოხუმთან ახლოს თანამედროვე ახალათონში ივერიის მთაზე მდებარეობს წმინდა მოციქულ სვიმონ კანანელის სახელობის ტაძარი, რომელიც მე-7-მე-8 საუკუნეებით თარიღდება. დღევანდელი ნაგებობა კი ქართული ხუროთმოძღვრების მე-9-მე-10 საუკუნეების ნიმუშს წარმოადგენს. ტაძარი არის ძალიან მნიშვნელოვანი ვარგუმბათოვანი არქიტექტურული ფორმის და მიეკუთვნება ქართული არქიტექტურის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ძეგლებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ნიკიტა ბერძენიას, ასე ვთქვათ, ავტორის ნიკიტა ბაფლაგონიელის თხზულება, რომელიც მოგვითხრობს ანდრია პირველწოდებულისა და სვიმონ კანანელის შემოსვლაზე საქართველოში და ქრისტიანობის ქადაგების შესახებ. Ცარი ჯვარგუმბათოვანი ტაძარი, რომელსაც მერე მე-19 საუკუნეში, როდესაც აი ახალ ათონში რუსეთის სინოდმა წამოიწყო მოღვაწეობა, გადახურვის ფორმა შეცვალეს, შელესეს შიგნიდან როგორც ეს ხშირად ხდებოდა ხოლმე, მაგრამ მან მაინც შეინარჩუნა თავისი სახე, აი დროინდელი ქართული ხუროთმოძღვრებისთვის ტიპიური სახე და ზოგიერთი რელიეფებიც კი, მათ შორის აი ამ სამი ჯვრის გამოსახულება, რომელიც თავისი შინაარსით გოლგოთის თასთან არის დაკავშირებული, მითუმეტეს ამ პერიოდში საკმაოდ ხშირად გამოიყენებოდა როგორც ტაძართა შესასვლელების, ტიმპანების, შემამკობელი გამოსახულება. თვითონ ეს არქიტექტურა ძალიან ლამაზი პროპორციების არის, ქვით ნაგები არის. Და ეს რელიეფებიც იქ გარდაჯვრების იყო ყოველ შემთხვევაში ლომის გამოსახულება, კიდე რამდენიმე ესეთი რელიეფი მახსოვს მე რომ იყო, ფრესკების ძალიან ცირედი და მკრთალი, მაგრამ ფრაგმენტებიც იყო, თუმცა ეხლა ამბობენ რომ ხო არაფერი აღარცა ჩანს. Ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება უფრო ესეთი რეალური და სწორი ინფორმაცია გქონდეს, თუმცა რაღაცას მაინც გებულობთ ხოლმე. ძველი ქართველი და უცხოელი მემატიანეების ცნობით, მაცხოვრის წმინდა მოციქულმა, წმინდა ანდრია პირველწოდებულმა, წმინდა სვიმონ კანანელთან ერთად ჭეშმარიტი სარწმუნოება იქადაგა სამხრეთ და დასავლეთ საქართველოში, მათ შორის აფხაზეთში. სვიმონ კანანელი სწორედ დაიჭირეს, ჯვარს აცვეს და გადმოცემით თითქოს ჯერ ნიკოფსიაში დაკრძალეს, ანუ ჩვენ ჩრდილოეთ საზღვართან. ფიქრობე რომ შემდეგ გადმოასვენეს ახალ ათონში, რახან აქ საკმაოდ ძლიერი რელიგიური კერა იქმნებოდა. და ეხლა რამდენადაც შემთხვევით ცნობილია, აი სვიმონ კანანელის ტაძრის იატაკი აყრილი არის, იქ რაღაც არქეოლოგიური კვლევა მიმდინარეობს, თუმცა ეს მასალა არ არის მაინდამაინც ხელმისაწვდომი, ამიტომ თქვა გვარკვევა იმის საფლავი აქ იყო თუ ნიკოფსიაში იყო, მაგრამ აქ მის სახელზე ააგეს ტაძარი, ეხლა ძნელია. მაგრამ რა თქმა უნდა ეს დაკავშირებულია ჩვენი ისტორიის, ჩვენი ქრისტიანული ისტორიის უნიშნელოვანეს ფურცელთან. შეთაშორის, როდესაც გიორგი მთაწმინდელი ანტიოქიის პატრიარქის წინაშე, ასე ვთქვათ, იცავდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალობას და მის ასე ვთქვათ ლეგიტიმურობას, ერთ-ერთი ესეთი არგუმენტი ის იყო, რომ აი მოციქული არის ჩვენს ქვეყანაში დასაფლავებული, მოციქული ქადაგება აქვს და აი სვიმონ კანანელის საფლავი ერთ-ერთი დასტური არის ამისე, რომ ოდიდგანვე საქართველოს ეკლესიას სამოციქულო ქადაგებაზე იყო დაფუძნებული. მე-4 საუკუნეში ახალ ათონში მოციქულის საფლავზე პატარა ეკლესია ააგეს, რომელიც სავარაუდოდ ხის უნდა ყოფილიყო. მაგრამ მომდევნო საუკუნეებში აქ თეთრი თლილი ქვისგან დამზადებული ტაძარი აშენდა. მას რესტავრაცია რამდენჯერმე ჩაუტარდა, მათ შორის მე-19 საუკუნეშიც. ის ლოკალიზაციის შესახებ მას და სხვადასხვაობაა სამეცნიერო ლიტერატურაში. ახლანდელი ნაგებობა მე-9-მე-10 საუკუნეებს ეკუთვნის, გვიან პერიოდში რამდენიმე სარესტავრაციო კვალი ჩანს ტაძარზე და მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერატორის ბრძანებით აქ ჩატარდა სარესტავრაციო სამუშაოები, ტაძარ შეეცვალა გუმბათი,
ოდნავ ასე ვთქვათ განსხვავებული უფრო რუსული ფორმა მიიღო ამ ტაძრის გუმბათმა და გადაღებული იქნა ასევე ტაძრის გუმბათი, თუმცა მოგვიანებით საბჭოთა პერიოდში სარესტავრაციო სამუშაოების ჩატარების დროს ტაძრის გუმბათის ფერი შეიცვალა, ასე ვთქვათ გუმბათის სახურავი იყო სხვა ფერზე შეღებილი. როგორც ჩანს სეპარატისტული ხელისუფლების არსებობის პირობებში 2000-იან წლებში აქ ჩატარდა სარესტავრაციო სამუშაოები და როგორც საერთაშორისო ორგანიზაცია იკომის რუსეთის კომიტეტის ანგარიშიდან ჩანს, სვიმონ კანანელის ტაძარში ტარდებოდა არქეოლოგიური გათხრები, რომელშიც სამწუხაროდ არქეოლოგი არ მონაწილეობდა. ეს ასე ვთქვათ ინფორმაცია დაფიქსირებულია ამ ანგარიში და რეკომენდაციებში გაწერილიც კი არის ერთ-ერთ რეკომენდაციად, რომ არქეოლოგიური სამუშაოების ჩატარების დროს აუცილებლად საჭირო არის არქეოლოგის მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანი არის სვიმონ კანანელის ტაძარში აღმოჩენილი ცალკეული მცირე ზომის რელიეფები, რომელიც ქრისტიანული ხელოვნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დეტალებია და ქართული ქრისტიანული კულტურის ისტორიაში ამ თვალსაზრისით არის ძალიან საინტერესო. ტაძრის ფრესკული მოხატულობა შემორჩენილი არ გახლავთ. არქიტექტურული დეკორიდან ყურადღებას იქცევს ქრისტიანული სიმბოლოების, თევზის, ლომისა და ჯვრის რელიეფური გამოსახულებანი. არსებობს გადმოცემა, რომ სვიმონ კანანელის ტაძარზე იყო ქართული წარწერაც, თუმცა ეს წარწერა, ესე ვთქვათ, ჩვენი ყოფნის დროს ჩვენ ვერ მივაკვლიეთ, შესაძლებელია, რომ მომდევნო პერიოდში ეს მამკვლევების საფუძველზე დაზუსტდეს, სად მდებარეობდა ქართული წარწერები, თუმცა გარედან ტაძარზე არის ბერძნული ეპიგრაფიკული ძეგლი, ლაპიდარული წარწერა. ეს განმარტებითი წარწერა, ჯვრის განმარტებითი წარწერა. როგორც ჩანს, აქ ოდესღაც იყო ძალიან დიდრული, ასე ვთქვათ, ფრესკული მოხატულობა და შეიმჩნევა მოხატულობის კვალი და აქედან გამომდინარე მკვლევრები ასკვნიან, რომ ეს ტაძარი საკმაოდ დიდრულად იყო თავის დროზე მოხატული.